Anu, saprotesto akcia, mgoni chval. Dai, kek, na hopi dev. Ozdo ekshi ikneba, shekreba, pilarmonia standa, didi manifestatsia, chval, da zega, tsasave zeg ozda khutia da. Ozda khutan da kavshirebuli, magram bunebrivia, amambebma, korektivi sheitana. Хвал იქნება ასევე მანქანების აქცია, ასევე გეგმავთ მანქანების колонит რუსთავის ციხისკენ მსვლელობას, ნიკას გამხნევებას, ასე რომ ბევრი აქცია იქნება, იქნება აუცილებლად კანონიერი, მაგრამ იქნება ძალიან მწვავე. Ამ აქციებს მსგავს პროტესტს წეგანაც კითხეთ და ახლაც იგივეს გაგიმეორებთ. ხარიბაშვილი ელოდა. Ანუ მზად იყო და მსტარტნებულიც იყო ალბათ რომ ასეთი პროტესტი იქნებოდა. მაინც ფიქრობთ რომ ეს დაუსრულებელი პროტესტი სანამ მიზანს არ მიაღწევთ შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ გარდა თქვენს გარდა ხელისუფლებაში მყოფმა ყოფილმა პირებმაც კი მიმართეს უკვე ასეთი ხელისუფლების რომ ცოტა უფრო კონსტრუქციული იყოს. როგორ ფიქრობთ? წარმოვა დათმობაზე რა უნდა შეიცვალოს? მელია უკვე დაკავებულია. აი რა უნდა ქნათ? Мы შემიძლია მხოლოდ ანალოგიით ვისაუბრო შარშან ნიკას მდგომარეობაში მე ვიყავი, მაგრამ საერთაშორისო ზეწოლით და პირველ რიგში ჩვენი თანამოქალაქეების წნეხით ჩემი და ირაკლი უქროშვილის გათავისუფლება მოხდა. მაგრამ მაშინ ღარიბაშვილი არ იყო პრემიერ-მინისტრი. რა მნიშვნელობა აქვს ახლა თქვენ გონიათ რომ ღარიბაშვილი რამეს წერეთ? ახლა მართლა აი ამ კომიკური ჯამბაზისგან ნუ შევქმნით რაღაც ისეთ ფიგურას. ამ ადამიანს უბრალოდ არაფერი ბუხრუჭი არა აქვს და ყველა ბინძური დავალების შესრულება შეუძლია, თორე ამ ყველაფერის მოტორი ივანიშვილია და ხამ ღარიბაშვილისგან ნუ შევქმნით რაღაც ისეთ ის რაღაც თითქოს რაღაცა უძლეველობის მიწ. ერთი წვენტლიანი ვიგინდა რა სალამურა, რომელზეც გაუნათლებელი კაცია, რომელიც მარტო ივანიშვილის გარდა არც არსებობს. ივანიშვილი რომ არა, ღარიბაშვილი იქნებოდა არაფერი. ასე რომ ნიკა განთავისუფლდება, გიორგი რურუაც განთავისუფლდება და რიგარეში არჩევნები როგორც არასდროს ისე ახლოა. თქვენ ხედავთ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები რომელიც ძალიან ფრთხილად ეკიდებოდნენ ამ თემას უკვე ღიად ამბობენ რომ სწორედ რიგარეში არჩევნები ერთადერთი გამოსავალი აი ამ ძიმე კრიზისიდან რომელიც საბოლოო ჯამში დღეს გაფორმდა უკვე როგორც ღია დიქტატურისკენ სვლა და ჩვენი პარტნიორები ისე როგორც ჩვენი საზოგადოების თავისუფლების მოყარე ნაწილი ამას არ შეეგუება და არ მიიღებს. დიდი მადლობა.